მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვიწყებთ დიდ გადაცემას. ბატონი ზურა ქადაგიძე, საქართველოს პარლამენტის წევრი, პარტია ხალხის ძალის წევრი არის პირველი სტუმარი, მეორე სტუმარი გოგა ხაინდრავა. მოგესალმებით ზურა. მოგესალმებით შაო, დიდი მადლობა, მივესალმები. ჩვენ ვილაპარაკოთ იმაზე, თუ რა არის თქვენი ოპოზიციური პარტიის დღის წესრიგი. თუმცა ეს საინფორმაციო საშუალებებიდან ვიცავთ, ბატონი ხუნდაძის, ბატონი მაჭარაშვილის გამოსვლებიდან. პირველი, რასაც მინდა გავამახვილო ყურადღება, ეს არის საყვედური, რომ გუნდის ძველი წევრები თითქოს აფსაიდში არიან და ეს უკვე ყოფილება დააფიქსირა პარტიის ლიდერმა, ერთ-ერთმა ლიდერმა ხუნდაძემ. რა შეგიძლია გითხრათ თქვენ? ხო არა, დამოკიდებულება ეს არის სამწუხაროდ რაღაცნაირად მოხდა ისე, რომ 2012 წლის შემდეგ გუნდი, რომელიც იყო რაღაცა მონოლითური და წლების განმავლობაში ვითარდებოდა და მოვიდა აქამდე, სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანის რესურსი შეიძლება ითქვას, რომ უბრალოდ გაიფანტა. სამწუხაროა ეს რეალობა. თუმცა მეორე მომენტია, რომ შეიძლება ითქვას, რომ რაღაც პოლიტიკა, პროცესია, ვიღაცამ გამოავლინა თავი, ვიღაცამ ვერ გამოავლინა, მაგრამ აქ არის დამოკიდებულებაზე საუბარი, ხო? ცოტა ისეთი რეგიონებში განსაკუთრებით ჩანს ეს, იმიტომ რომ ჩვენ ახლა რეგიონული ტურნე გვაქვს. ჩვენ ფრაქციებს ხვდებით, მოგეხსენებათ 63 მუნიციპალიტეტში. ჩვენ პარტიას ფრაქციები აქვს და როდესაც ხვდებით ჩვენ ფრაქციებს, იქ ძალიან ბევრი საუბრობს ამაზე, რომ სამწუხაროდ გარკვეულ პროცესებს მიღმა დარჩა ძალიან ბევრი ადამიანი, რომელმაც 2012 წელს აი ამ მთელ ამ პროცესებში მიიღო მონაწილეობა. ეს რეალობაა და აქედან გამომდინარე რაღაცნაირად ხალხის ძალა, ის ადამიანები, რომლებიც ძალიან სწორად მინდა ხაზი გაუსვა, რომ ბიძინა ივანიშვილთან ერთად დააფუძნეს ქართული ოცნება, მთელი ლიდერშიპი, სახელებით რო დავიწყოთ ბატონი სოზარ სუბარიდან დამთავრებული ბატონი დიმიტრი ხუნძაძემდე, გარკვეულად პასუხისმგებლობას გრძნობენ ამაზე და აქედან გამომდინარე რეგიონებშიც ამიტომ არის განსაკუთრებული მოლოდინი ხალხის ძალის მიმართ. მე სხვა შორის ეს მესმის, იმიტომ რომ 2011 წელს ბიძინა ივანიშვილის მოსვლისთანავე შეუერთდი აქტიურად გუნდს, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ამიტომ მე არ მიზნელდება ამის თქმა, რომ არსებითი მნიშვნელობა ჩემი აზრით ნაშთი ძველი დიდებისათი, ასე ვთქვათ, ტრაბახს არ აქვს, იმიტომ ნებისმიერ პარტიას, ნებისმიერ ადამიანთა ჯგუფს უნდა ჰქონდეს პირველ რიგში დაწინაურების და კარიერული სვლის მექანიზმი, რომელიც არა წლების წინ ამსახურებაზე უნდა იყოს, არამედ ნიჭზე და უნარზე. თუმცა მათიც მესმის, ვინც მართლაც როცა იყო ტერორის წლები არ უშინდებოდა ამას. სახსნარი ის უნდა იყოს, თქვი. კი, არა, რა თქმა უნდა, რაღაცა შუალედი ბალანსი უნდა იყოს დაცული და ჩვენ ყოველთვის გვაქვს ეს ისევ რეგიონებს შევეხები, როცა ჩავდივართ ჩვენ განსაკუთრებული აქცენტით ვსაუბრობთ იმას, რომ სწორედ ის არის განსაკუთრებული მოტივი, რომ რეალურად ჩვენ ოპოზიციური პარტია ცვლით იმ პარადიგმას, რაც არის ახმადი, ეს საშინელი სიტყვა მე ძალიან არ მომწონს, რაც იყო ტრენდად რაღაცა საზოგადოებაში ესე დაფუძნებული, რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვიხუმრია, რომ ანუ თუ ხო არ ესროლე, თუ არ გალანძღე, თუ საბოტაჟი არ მოაწყვე და თუ რაღაცა მოლოტოვის კოქტეილი არ გააკეთე, ოპოზიციური, ანუ განსხვავებული აზრის გამოთქმის რაღაცა ლეგიტიმური უფლება არ გაქვს. ასე ითვლება სამწუხაროდ, მაგრამ ასე არ არის რეალობა, გაცილებით სხვაგვარია, პარლამენტშიც ძალიან საკმაოდ ესეთი ხისტი დამოკიდებულება გვაქვს ხოლმე გარკვეულ საკითხებზე, რომელ საკითხებზეც ხშირად ჩვენ ვაჟღერებთ და ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად ეს ტონუსი არ დაუვარდეს ხელისუფლებას და რაღაცნაირად პრობლემა იმაშია, რომ უამრავი რამ აქვს გასაკრიტიკებელი ხელისუფლებას, მაგრამ პრობლემა რაშია, იცი რომ ცენზორი რატომ აქვს? მე აბსოლუტურად გულახდად გეუბნებით მეგობრებო, იმიტომ რომ მე რომ დავიწყო ან ნებისმიერმა ქართული ოცნების ხარდამჭერმა და პროპაგანდისტმა მაგალითად მე რომ დავიწყო კრიტიკა, ხო? განცდა მაქვს, რომ შეიძლება ამით ვიღაცას დავეხმარო, ნაძირავას. ეს თვითცენზურის განცდა. ამიტომ სანამ ველზე ეს ბაქტერიები არის, ხელი მეშლება თვითონ მე და ძალიან ბევრ ადამიანს, რომ კრიტიკა იყოს. ჩვენ გვყავს დაუძინებელი მტერი ამ ოპოზიციის, ეგრეთ წოდებული ოპოზიციის სახით. თავარი მონაპოვარი რაც არის ქართული ოცნების, ეს არის სტაბილურობა, მშვიდობა. ეს არის უდაო თავარი
მონოპოლარი, უდიდესი მადლობა მათ ამისთვის და რაღაცნაირად არ მინდა რომ თუნდაც ჩემი აზრით სამართლიანი კრიტიკის გამო რაღაცნაირად ხელი შეუწყო ნებსით უნებლიეთ და უნებლიეთ აი ამ ბაქტერიებს. ხო, არა. არის ხო ეს მომენტი? არ არის ეს მომენტი და გეტყვით რატო. აბა ბრძანა. როდესაც არსებობს არგუმენტირებული კრიტიკა, როდესაც არსებობს ობიექტური აზრი, თქვენ შეიძლება იმდენად იყოთ ჩართული გარკვეულ საკითხში, რომ რაღაცნაირად გარშემო ველი იყოს იმდენად დაძაბული, რომ სწორად რაღაც საკითხებს თქვათ ვერ აფასებდეთ. ეს ჩვეულებრივი მოვლენა. გამომდინარე დაძაბულობიდან, გამომდინარე ამ ტურბულენტობიდან, რასაც ჩვენ ვხედავთ და რა წრეშიც გადის სახელმწიფო. აქედან გამომდინარე შეიძლება იყოს თქვენი მხრიდან, როგორც ხელისუფლების მხრიდან, მოდუნება, რა დროსაც ზუსტად აქ არის საჭირო თუნდაც ის კეთილის სურველი მეგობარი, რომელიც გირჩევს კრიტიკულად მიგითითებს, რომ შეიძლება გზას იყო აცდენილი. აი, ხალხის აუცილებლად მინდა თქვა ეს, აი წეგან ახსენეთ შალვა თქვენ ეს მშვიდობის საკითხი და ის თემა, რომელიც აი 20-იანი წლები, რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის შემდეგ ძალიან მე ვიცი თქვენი განსაკუთრებული და ძალიან ბევრი პარტია ამბობს ჯერ, რომ მოდი შევიკრიბოთ, დასხდებიან, იტყვიან რომ ჩვენ ჩამოვყალიბდით პარტიად და მოდი ხალხო ახლა გვენდეთ, ჩვენ ვართ იმაზე უკეთესები, ვიდრე არსებული ხელისუფლება. და ხალხის ძალა არის ის ერთადერთი პრეცედენტი, რომელმაც ჯერ როგორც მოძრაობამ სხვათა შორის პოზიტივისთან ერთად და პოზიტივი მამაში ლომის წილი მიიღო. პარტიული მოძრაობა არ იყო, მაგრამ ჩვენ გქონდა ნათქვამი, რომ აუცილებლად გარკვეული პერიოდის შემდეგ დიდი ალბათობით შევქმნით პარტიას და დიახ, დღეს ჩვენი პარტიის ძალიან დიდი მონოპოლარია ის, რომ ხელისუფლება დავაჯერეთ, მაშინ, როდესაც იყო ძალიან დიდი გაურკვევლობა იდეაში და თვითონ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი მეუბნებოდა, რომ რას აკეთებთ ხალხო, რაღაც დანაღმული ველი ხო არ არის, არავფეთქდეთ და ჩვენ პრინციპულად ვსაუბრობდით იმას, რომ არა აუცილებელია კულისებიდან საკითხების გამოტანა, ამით საზოგადოების ინფორმირება, რომ საზოგადოება მიცოდეს თუ რა სიბინძურეები იმალება კულისებში. და როდესაც აი ამის ის სწორი შეფასება დაინახა ხელისუფლებამ და ამ შემთხვევაში მმართველმა პარტიამ და ეს რაღაცნაირად ერთობლივი ძალისხმევით დაიწყო პროცესები, დღეს მივედით იქამდე, რომ როდესაც ჩვენ 3 წლის წინ, აი დაგვრცინოდნენ ხოლმე, რომ ვინ დაგელაპარაკებათ თქვენ რაღაცა იმაში მოყევით, ვაკუუმში ხართ მოყოლილი, კედელთან ხართ. აი დღეს თავისუფლად შეუძლია სახელმწიფო მოხელეს, დღეს ბატონმა მამუკამ გააკეთა განცხადება ამაზე და პირდაპირ მიუთითოს ნებისმიერ ევროპულ თუ არაევროპულ ქვეყანას და ამის საშუალება ქონდეს სახელმწიფოს, რომ წითელი ხაზები არ გადმოლახოთ. ანუ ეს ყველაფერი ამაში ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი ხალხის ძალას, როგორც მოძრაობას და დღეს ამაყად ვსაუბრობთ იმიტომ, რომ ჩვენ არ ყოფილვართ ჯერ პარტია და შემდეგ არ დაგვიმტკიცებია ეს. ჩვენ ჯერ დავიწყეთ, ჩვენს ტანზე გადავიარეთ, ჩვენმა ოჯახებმა გაიარეს ის ბულინგი და საშინელება, თქვენს ძალიან კარგად იცით, თუ რა მდგომარეობაში ვიყავით. ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი მაღალჩინოსანი თუ დაბალჩინოსანი მნიშვნელობა არ აქვს, გაურკვეველ ვითარებაში იყო. დიახ, ჩვენ ავიღეთ ეს პასუხისმგებლობა, გავიტანეთ ხოლმე და დღევანდლამდე მოვედით. აქედან გამომდინარე, ჩვენი პრეტენზიაც კი, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ის კორექტული ოპოზიცია, რომელმაც ტონუსში უნდა ამყოფოს ხელისუფლება, ლეგიტიმური უფლებაც გვაქვს ამის. ფასებზე ვისაუბროთ, თქვენ არ დაუჭირეთ ხარით თქვენო წარმომადგენლობა ფასების შემსწავლელი კომისიის დასკვნას. კი ბატონო. რატომ არ დაუჭირეთ? პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ აბსოლუტურად ალბათ სხვა მოლოდინი იყო შექმნილი და რეალურად დასკვნა გამოვიდა ისეთი, რომ არის შეიძლება ითქვას უდაოდ კარგი ნაშრომი. პრობლემის გამოქვეყნებული თუა. ბატონო? გამოქვეყნებული თუა თუ იცით, გამოქვეყნდა მე ვერ ვიპოვე ინტერნეტში და არა არის დეს კი. ანუ უყურეთ როგორი რაღაცა რომ იდეაში აღმოჩნდა რომ ჩემი მოდი სუბიექტურად ვისაუბრებ და არ ვისაუბრებ თქვა პარტიის მოლოდინზე. ჩემი როგორც ერთი რიგითი მოქალაქის სუბიექტური მოლოდინი იყო რომ ამ დასკვნის შემდეგ ჩვენ ვნახავდით კონკრეტულ მექანიზმებს თუ რა ნაბიჯებს დაგეგმავდა და გადადგამდა სახელმწიფო რა ვნახე. აი განცხადებები, ამიტომ საუბრობ უყურეთ სუპერმარკეტების განცხადებები ვნახეთ. არა, ძალიან კარგია ეს. ეს ძალიან კარგია, მაგრამ უშველის კი ეს
ყველაფერს კონკრეტულად ხო და უყურეთ, მოლოდინი იყო სხვა, ჩემთვის სუბიექტისთვის, ერთი სუბიექტისთვის აბსოლუტურად სხვა რეკომენდაცია და დასკვნა, როდესაც ვნახე, მე შემიძლია გითხრათ, რომ იდენტიფიცირება მოხდა უნიკალურად, ძალიან კარგად პრობლემის, მაგრამ პრობლემის გადაჭრის გზებს ვერ ვხედავ, ან ბუნდოვანია. და მე მინდა დამოკიდებულება, აი, ჩემ დამოკიდებულებაზე დავამთავრებ, უყურეთ, მე ძალიან მინდა, რომ ამ დასკვნის საფუძველზე ხელისუფლებამ გამონახოს ისეთი მექანიზმები, როდესაც შემდეგ ჯერზე დამპატიჟებთ და მოვალ თქვენ გადაცემაში თქვა რომ ბოდიში ბატონო შალვა, ბოდიში საზოგადოებას არა ბოდიში მოსახლეები არაფერი არ იქნება, მაგრამ მე სხვა რამეს ვამბობ. აი თქვენ როგორ გაიგეთ დასკვნა? მე დასკვნა არა მაქვს საკითხული სამწუხაროდ ვერ ვიპოვე, ჩემი პრობლემაა, მაგრამ და განცხადებებიდან გამომდინარე გამოვიტანე. რა არის თქვენი აზრით მთავარი პრობლემა? თქვენ ხო თქვით რომ ეხლა თავი კარგად აღწერილი და პრობლემის არც პირველი თავარი პრობლემა რაც მე სხვათა შორის წინა სესიაზეც გავაჟღერე ერთ-ერთი სამსახურის შექმნის დროს მე ეს ძალიან გამოვყავი და ვთქვი რომ პირველი პრობლემა ალბათ და ყველაზე მთავარი საზრუნავი ესეც უნდა იყოს რომ ადგილობრივი მწარმოებლების ხელშეწყობა უნდა ხდებოდეს ნებსით თუ უნებლიეთ სამწუხაროდ ჩვენთან ჩამოყალიბდა ისე რომ აღქმა გვაქვს თავისუფალი ბაზრის და ვხედავთ ჩვენ 5-6 კომპანიას რომელიც არის გიგანტი კი ისინი გვიმტკიცებენ ამას ისინი გვიმტკიცებენ ამას რომ ბენდუქის ეკონომიკაში ვართ ჩვენ ისინი გვიმტკიცებენ ამას დამოუკიდებელი ისინი გვიმტკიცებენ ამას რომ ჩვენ არაფერ შუაში არა ვართ ერთმანეთს არ უთანხმდებით მაგრამ საბოლოო ჯამში მე მაგალითად ფარმაცევტულ კომპანიებს ერთ-ერთ ხდომაზე მომიწია ჯდომა და მე პირდაპირ ვუთხარი ეს რომ იმ მომენტში ვნახე როგორ შეიძლება რომ ერთი თეთრი სხვაობაც კი არ იყოს ერთი და იგივე პროდუქტზე როდესაც თქვენს ანალოგიური პროდუქტი კონდეთ ერთ ფაში და ძალიან ბევრი ასეთი პრობლემა არსებობს. ამიტომ საუბრობ, უყურეთ, დასკვნა თავისთავად ძალიან კარგი მოვლენაა, დასკვნა თავისთავად ძალიან კარგი ნაშრომია, მაგრამ ვამბობ, თუ ეს დასკვნა იმ ბერკეტებს შექმნის, რომელი ბერკეტების საფუძველზეც ეს მიზანს მიაღწევს, ეგრეთ წოდებული ფასების კორექტირება მოხდება, ამით და ხელისუფლება შექმნის ამ ბერკეტებს ეს იქნება ძალიან კარგი. ბატონო, ხელისუფლება ვერ შექმნის ამ ბერკეტებს, იმიტომ რომ მას მოუწევს მთელი ეკონომიკური, სააზროვნო თუ საკანონმდებლო ბაზისის შეცვლა. ჩვენ ვართ ბენდუქის ეკონომიკის ველური ბაზრის პირობებში. ამიტომ ვიღებთ doing business-ში ჩვენ კარგ ადგილებს, იმიტომ რომ არ ელევა ეკონომიკაში სახელმწიფო. აბა სხვა ლაბორატორიებში სხვა გვაძლევენ ამ რეიტინგებს. ჩემი აზრით, ამიტომაც იზრდება ასე კარგად ეკონომიკა. თუმცა იქ რა თქმა უნდა ეს არარეგულირებად ეკონომიკაში კარტელური განიგებების პრობლემა არის. ამიტომ მეც რიტორიკულად არ ვსვამ, თქვენ კი არ გისვათ შეკითხვას. სანამ ეს სოციალისტური არ გახდება, ცუდი გაგებით არ რომ არა, მე ძალიან მესმის რასაც ამბობ. ევროპულ სოციალისტური ის რეგულაციები როგორც არის ევროპაში. მაშინ არანაირი ფასების შემცირება და მით უმეტეს ახლა იანვარში დაიწყო ხო ეს ლაპარაკი ხო? კი ბატონო. და იანვრიდან დღემდე გაძვირდა ბევრი პროდუქტი ხო? ხო ვიცით ეს? შესაბამისად ეს ვერ მოხდება თუ ძირეულად ეკონომიკური საფუძველი არ შეიცვალა. თუ არ გავსოციალიზდით. ცუდი გაგებით არ ვამბობ. არა, ძალიან სწორი გაგებით ამბობ. მე ყოველთვის ვამბობ ამას, რომ ისეთი პატარა ქვეყანა ჩვენი თუნდაც როგორი ეკონომიკური ისტორია რო ავიღოთ რაღაცა თავის გამოცდილებით, თავისი საკადრო თუ რაღაცა ისტორიული მეხსიერებით, ბუნებით, ხასიათით, მენტალობით. ჩვენარი ქვეყანაში სადაც დაზღვევა არ აქვს, დამზღვევი არ არის სახელმწიფო, ძალიან რთულია თავისუფალი ბაზრის პირობებში, როდესაც უკაცრავად ხა არ მინდა თემა ძალიან გადავიტანთ, მაგრამ 90-იან წლებში ეს პირველადი დაფთიანება რომ მოყვა, საიდან მოყვა ხო ყველამ კარგად ვიცით. აი მაგ დროს ესა გამილიონერებული ბიზნესმენი, რომელსაც აბსოლუტურად ყველაფერი ფარმაცევტულ პირობითად ვამბობ ამასაც ეხა ფარმაცევტული ქარხანაც აქვს, აფთიაქიც აქვს, საავადმყოფოც აქვს, დაზღვევაც აქვს. ბატონი დიმიტრის თქმის არ იყოს ეხა ერთი უკაცრავად და მისაკლია რაღაც დამგზალავებიურო და აბსოლუტურად ფულ პაკეტი ქონია ადამიანს, რომ მე მოვერევი აი ხვა გუშინ გამოიჩეკე ბიზნესმენად, ორი თეთრი ვიშოვე და მინდა ამ ბიზნესში ხო, მაგრამ არა გაქვთ ეგეთი სახელმწიფო, არც გქონიათ არასდროს.
როგორი სახელმწიფო? აი როგორც თქვენ ბრძანებთ, რომ სახელმწიფო უნდა ჩაერიოს. ეგ სახელმწიფო ჩვენ არ დამოკიდებულებაა, ხო ეს მე ამას ვსაუბრობ. უყურეთ, სოციალიზმი თქვენ როდესაც ამბობთ, რომ აი თქვათ, სოციალიზმი და უკაცრავ სხვანაირად არ გაიგოთ. აბსოლუტურად ჯერ მე არ ვიგებ სხვანაირად. მე ვსაუბრობ კომპონენტებს. აქ უნდა იყოს წილობრივად, გარკვეულად რაღაცა მუნიციპალური რაღაცა ინსტიტუცია, ქალაქის ინსტიტუცია, სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერილი რაღაცა ფინანსური ინსტრუმენტი. ანუ უყურეთ, როდესაც თამასა იწევა იქამდე, რომ შენ პირველ რიგში კონკურენტებთან დალაგება კი არ დაგჭირდება, სახელმწიფოს უნდა აჯობო გამომდინარე თავისი რესურსებიდან, ანუ სოციალურ რაღაცა იმას მორალს ხსნი აქ, ხო? ანუ ამ შემთხვევაში შეგვიძლია გადავდგათ სწორი ნაბიჯები და აქ არ არის საუბარი და მე ვხვდები თქვენ რა სამოთ რაღაცა კომუნიზმზე და რაღაცა ახლა სოციალური ის შექმნა სახელმწიფო ჩამოაყალიბა. შემიძლია ვთქვათ, რომ ან საბჭოთა კავშირი უნდა ქონდეს ან ველური ამერიკა. შუაში ეს პროექტები აქეთ-იქით იხრება. გარდა ამისა, ისიც ვიცით, მაგალითად ევროპის მთელი რიგი ქვეყნების, მაგალითად ნორვეგიის კეთილდღეობა, რაზე იყო დაფუძნებული და ასე. მაგრამ ეგ სხვა გარჩევა. მე თქვენ გეთანხმებით, ხელისუფლებას უნდა მოეთხოვოს არა კონკრეტულად ამ ფასების შემცირების საკითხი, არამედ ჩამოყალიბება ეკონომიკურ მოდელზე. როდესაც შენ არ გაქვს მარეგულირებელი ორგანოები, როდესაც ჩემთან გასაოცრად ანტიმონოპოლიური სამსახურს არ ეკითხები არაფერს. ფურცელზე გვაქვს. არ მოსულა თობაზე იყო ხო არა მესმის. კი არა გეთანხმებით. რადგან ამაში ეგეთი ანტიმონოპოლიური სამსახური ხო არ ჭირდება რა. კი ბატონო. ან მართალიც არის მე მომწონს ეს მე მარჯვენა მიდგომა მე ძალიან მომწონს ეს თუმცა ეს დილემა ხდება ეს მე გადაწყვიტო ეს დილემა მაშინ ბუნებრივია მართლაც უნდა შეიკრიბოს ერი თუ ბერი წარდგეს პროგრამით და უნდა უთხრათ მაგრამ მეორეს მხრივ ეტატისტური დამოკიდებულება აი მაგალითად კიტრი ხო და პამიდორი არ მოდის გენაცვალე საქართველოში იმდენი კიტრი პამიდორი ხორცი რომ ეყოს ქართული აი რო არ მოდის რა ვქნათ ხვდებით რა პრობლემებია მესმის ანუ დავუშვათ თქვენ ეტატისტურად ბაჟი გაუზარდეთ ხო რაღაცა პროდუქტებს და მაინც რთულია ესა, იმიტომ რომ არ არის იმდენი ჯერ ერთი. მაინც გაძვირდება. ძალიან რთული პრობლემაა, მოკლედ. არა, პრობლემა სერიოზულია, უყურეთ, პრობლემა სერიოზულია, ამიტომ ამბობ, რომ თეორიის დონეზე ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი ნაშრომი შევქმნათ. თეორიის დონეზე აი ეს პრობლემის იდენტიფიცირება რაც მოხდა, კომისიამ რაც მოახდინა, ეს არის ძალიან კარგად, სწორად. ამას ვსაუბრობ, უყურეთ, აი ცნობილი ამბავია რა, კინოკრიტიკოსი არის უნივერსალური რაღაცა შეფასების თვალსაზრისით, მაგრამ კამერა რომ ისე 90% კინოს ვერ გადაიღებს. ანუ თეორია შეიძლება დაწერო შენ უნიკალური თავის იდენტიფიცირებით, მაგრამ იქ თუ შენ არ მოაყოლე ძალიან სწორი, კონკრეტული, გათვლადი, თავისი ინდიკატორებით, გარკვეული ბიზნესის შეზღუდვებითაც, მე ესე ვთქვი. ამერიკის შეერთებულ შტატებში 20-იან წლებში იყო ველური ბიზნესი და ხალხი მუშათა კლასი ძალიან იჩაგრებოდა და შეეშინათ რევოლუციის და იქ უკვე პროფკავშირები შექმნეს და პროფკავშირებმა გაუწია წინააღმდეგობა სერიოზული. ასევე თუ ჩვენ ვამბობთ ფასების სახელმწიფო რეგულირებაზე, ასევე შეიძლება იყოს ბიზნესის გარკვეული შეზღუდვის ელემენტებიც. ანუ ჰიბრიდული არ გამოვა თქო მაგას გეუბნებით და თქვენაც ესე ფიქრობთ, ხო? არა, მე ასე ვფიქრობ და ამიტომ გეუბნებით, რომ ჰიბრიდული შეიძლება არ გამოვიდეს, მაგრამ ჩემი მთავარი დამოკიდებულება ამ კონკრეტულ მოცემულ შემთხვევაში, დღევანდელობაში არის ის, რომ სახელმწიფომ კონკრეტული მიმართულებით დაიწყოს მუშაობა. ახლა ძალიან ბევრი საშუალება, ანუ ფინანსური ინსტიტუცია შექმნას, ანტიმონოპოლიური კანონი გაამკაცროს, შეუზღუდოს მაგალითად პროფილური, ანუ ძალიან მარტივია, უყურეთ, ერთ კომპანიას არ უნდა კონდეს ბანკების შეზღუდვა, ბანკებიც უნდა შეზღუდოს და არ უნდა კონდეს ქარხანაც, დისტრიბუციაც, რიტეილიც და აი ეხლა არ გამოვა. გავიგე ხლა არ გამოვა, აი ძალიან რთული. ჩვენ თუ ნაბიჯს არ გადავდგავთ, ეგ არასდროს არ გამოვა. ბიზნეს ინსტინქტი დავრჩებით რაღაც ბელეტრისტიკის დონეზე, ვიტყვით რომ პრობლემა, ყველა ვთანხმდებით რომ პრობლემა, ხელისუფლებაც ამბობს, პარლამენტიც ყველა ვამბობთ რომ ეს არის პრობლემა, ეს არის თითეული მოქალაქის ტკივილი. მაგრამ თუ დავრჩებით ამ რაღაცა თეორიის დონეზე, ვიქნებით თეორიის დონეზე, მაგრამ რა ვიცი, აი მე ისე ვიტოვებ იმედს, წეღანდელი თქმის არ იყოს, რომ ბოდიშსაც მოვიხდით, თუ კი ეს დასკვნა რაღაცა იმგზას იპოვნის. არა, ძალიან მალე მოყვა ბიზნესის განცხადებები. და განცხადებები კარგი იყო სხვა შეს, ნუ დაუკარგავთ ბიზნეს ამ ინიციატივას, მაგრამ რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს და იმიტომ როგორც კი ბიზნესმენი დაინახავს რომ
საშუალება აქვს, საშუალება არ გადაიხადოს. სხვა მხრიდან სხვა ჯიბეში გადაიტანოს, სხვა პროდუქტი გააძვიროს. ბატონო. გადაათამაშებს ეს ბიზნესის ინსტინქტის დონეზე აქვს ფულის შოვნა, ხო? ეს ბიზნესი. ამიტომ არის საჭირო, რომ თამასას, როდესაც უწეთებ ბიზნესმენსაც, ნებისმიერ წარმოებელს და სახელმწიფო კომპონენტია იქ ჩართული, აქედან გამომდინარე, მას სწორება აქვს განსაკუთრებულ მოცემულ მომენტზე, რომ შენ უნდა გაჯობოს, შენთან უნდა შემოვიდეს კონკურენციაში. თქვენ განაცხადეთ, რომ არჩევნებში მიიღებთ მონაწილეობას ცალკე. ნახოთ. თუ არ გაგიცხადებიათ, განაცხადეთ მე. ბატონო. რას ნიშნავს ეს? ანუ რატო იყო არჩევნებამდე ასე ადრე ეს განცხადება? ჯერ ადრეა, ხო, არჩევნებამდე? არა, იცი რა არის? არჩევნებზე ახლა ამ ეტაპზე ჩვენ ნამდვილად არ ვფიქრობთ, არანაირი მოცემულობა არ მოასწავლებს რაღაც force majeure-ს არჩევნების თვალსაზრისით. უბრალოდ ჩვენ დავიწყეთ რეგიონული ტურნე, ჩვენ დავიწყეთ რეგიონული ოფისების მომზადებაც კი. ჩავდივართ ხვდებით ჩვენს ფრაქციებს, ამომრჩევლებსაც და ვსაუბრობთ იმაზე, რომ მოცემულ მომენტში მოვა ეს პერიოდიც გავა ძალიან მალე და ჩვენ უნდა ჩამოვყალიბოთ რეგიონული ინფრასტრუქტურა, პარტიული აპარატი, უნდა ჩამოვყალიბოთ ის სწორი ვერტიკალი, რომელიც სწორი ვერტიკალიც ამ არჩევნების თვალსაზრისით ჯერ ინფრასტრუქტურულად პარტიას ჩამოაყალიბებს და შემდეგ გადავალთ იმ აქტიურ პერიოდზე, რომელ პერიოდზეც, უბრალოდ თქვენ განაცხადეთ, რომ ეს პარტია დამოუკიდებელია, ეს პარტია არის უკვე სუბიექტი, ის მარტო მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას, თავის პრობლემებს თავად წყვეტს და ასე შემდეგ. ალბათ ეს განცხადება ამას ვაცხადებთ ყოველთვის. ხოლო რაც შეეხება ხა კონკრეტულ გადაწყვეტილებას, რომ ჩვენ ასეთი ფორმაციით, ასეთი ამას თავის დრო აქვს, როდესაც ამის დრო მოვა და არჩევნების რაღაც წინასაარჩევნო პერიოდში შევალთ, არჩევნების წელი დაიწყება, შემდეგ უკვე ამის პრეზენტაციას შემდეგ მოვახდენთ. ასე რომ წინასწარ რა აზრი აქვს წინასწარ ეგ მე მგონი თქვა რომ არც ერთი პარტიის სიაში არ გავნივთებით, თორე კოალიციაში შეიძლება ვიყოთ თუ დაახლოებით ესე თქვი. კი ბატონო. ეხლა მე კიდევ ერთი საკითხი საერთაშორისო ამბები მაინტერესებს. ნუ სრულად გაუგებარი იყო ზელენსკის მოძრაობა ჩვენი მიმართულებით. ადამიანს რომელსაც დასაქცირებული ყავს ყველა ბიძინა-ივანიშვილი ყავს პირველ რიგში დასაქცირებული. დავამთავრო და დავიწყოთ ბიძინა-ივანიშვილი. მარტო ეგ კვარა. ანუ როგორ უყურებს ჩვენს ქვეყანას და კი ბატონო. მე მგონი იმასთან ამ სანქციის მოხსნამდე არანაირი საუბარს აზრი არ არის. ჩემი აზრი თუ გაინტერესებთ, გეთანხმებით, მაგ ლოგიკაში მოვყვებით. კონკრეტულად როგორც ჩვენ გვაქვს დამოკიდებულება, უყურეთ, არსებობს რაღაცა გარკვეული წითელი ზღვარი, აი თუნდაც ოკუპანტს ესაუბრებიან დეოკუპაციაზე და შემდეგ პარტნიორობაზე. და სუვერენული ქვეყანაც და მე დარწმუნებული ვარ და ამის სურვილი მაქვს, რომ ეს პირველი კონტაქტი, როდესაც მოხდა ქალბატონ მინისტრთანაც, პირველი კონტაქტი იქნებოდა ამაზე, რომ ჯერ ეს წითელი გამოიჩინეთ. აბარა, რა თქმა უნდა. ეთილინებაც არა, გამოიჩინეთ, გონება დაგვანახეთ. სხვა მხრივ საუბარი უკვე უთანასწოროა. საუბარი დამოკიდებულებით იწყება, რომ რაღაცნაირად მე შენი დიდი ძმა ვარ, მე როცა მინდა დაგასანქცირებ, როდესაც მინდა ომში წასვლაზე მოგიწოდებ, როცა მინდა გეტყვი რომ მოდი აფხაზეთისკენ გაისერნე და ტანკები ამოქოქე და აი როცა რაღაცა პოლიტიკური კონიუნქტურა მოითხოვს, მე მოვალ ხელს ჩამოგართმევ, სურათს გადავიღებ და საერთაშორისო განცხადებასაც გავაკეთებ. ანუ აქედან გამომდინარე, ამიტომ ვსაუბრობ, რომ მე ამის იმედი მაქვს და დარწმუნებულიც ვარ, რომ ჩვენი პოლიტიკაც კი, რა თქმა უნდა, საგარეო პოლიტიკა განსაკუთრებულად ძალიან სწორი და ხისტია, რასაც დღევანდელი ხელისუფლება ატარებს და ესეც იქნება, რომ თუ გვინდა დაწყება, მაშინ გავათანაბროთ უფლებები, მაშინ პატივი ვცეთ ერთმანეთის სუბიექტური თვალსაზრისით, მოუხსნათ ყველანაირი ბარიერი ურთიერთობაში და შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ. კიდევ ერთი შეკითხვა, გერმანიის ელჩს რა უყოთ? ხო, ნუ გერმანიის ელჩი არის განსაკუთრებული მოვლენა და მე სულ მგონია რომ რაღაცა კომპლექსები აწუხებს მაგალითად. პირადი. არაპირად რაღაც ისტორიულით შეიძლება ხა ცოტა ისე არ კანთარიაც ქვეყანა. გამომივიდეს. კანთარიაც ქვეყანა. ხო, თან ბოლო პერიოდში ჩვენი ლეგენდარული ხვიჩა კვარაცხელია რომ ხელო ბაიერს ბალაშიკოს. ხვიჩა კვარაცხელია რომ ალიანს არენა აიღო. არ გავს ფეხბურთის ბალაშიკს, მაგრამ შეუძლებელია ეს კაცი ჩადის. არსა და ვენის კონვენციის როგორი უხეში დარღვევა, იცი აი კაცი ლამის პირადად დგება ბარიკადებზე რა, ნუ ეს რა, ეგეთებიც ხომ ნახეთ ჩვენ რა. შეუძლებელია რა.
ყველაფერი იკადრეს. კატასტროფა. სამწუხაროდ ეს არის რომ მე ყველაზე მეტად მგონია რომ ბრიუსელს ადრე თუ გვიან და უკვე ეთყობა იმიტომ რომ იდეაში ხედავს რომ კავკასიაში პოზიციებს კარგავს, გავლენებს უფრო სწორად პოზიციებს არა გავლენებს კარგავს კავკასიაში და აქედან გამომდინარე იყო ესეც სომხეთის მიმართულებით გააქტიურებული რაღაც ახალი ევროპული ცენტრის გაჩენა და რაღაც შუადერეფანზე საუბარი ჯერ ხო ეგ სასაცილოა სულ რომ ყველაფერს თავი დავანებოთ რუკას რომ დაყედო მიხვდები რომ საქართველოს გარეშე შუადერეფანი ფიზიკურად წარმოუდგენელია სომხეთს რომელსაც არ ზღვაზე აქვს გასავლელი და თურქეთთან აზერბაიჯანი ნუ მოკლედ ძალიან ბევრი პრობლემები აქვს მისი ცენტრად წარმოჩენა რას ემსახურებოდა და სად მივდივარ რომ ბრიუსელს ადრე თუ გვიან მოუწევს რომ ეს ყველაფერი აღიაროს და ადრე თუ გვიან მოუწევს ნალაპარაკები უკან წაიღოს უკან წაიღოს კი აუცილებლად იმიტომ რომ ეხლა ჩვენ ხომ ძალიან კარგად ვიცით დღევანდელი ელჩიც ევროკავშირის ელჩიც და გერმანიის ელჩიც როგორ ტანდემში მოქმედებენ და არც განსხვავდებიან 22 წლის განცხადებები და დღევანდელი განცხადებები რო აიღოთ უბრალოდ წინადადებები არის გადასროლი გადმოსროლი თორე ერთი და იგივეა რაღაცა შეწყვიტეს თქვა რაღაც ომის რიტორიკაზე ეხლა გადმოერთნენ ადამიანის უფლებებზე შემდეგ რაღაცა გადაერთვებიან რაღაცა სიგიჟეზე კამიტზე და რაღაცა სასწაულებზე და ნუ ბოლოს ალბათ მივლენ იქამდე რომ ეს ყველაფერი უნდა შეწყვიტონ და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან მალე თვითონ ბრიუსელი მიხვდა იმას რომ ეხა შუადერეფანი და ერთადერთი ენერგო და დამოუკიდებლობა რომ უნდა და რუსეთი არ ჭირდება ერთადერთი პარტნიორი რომელმაც შეიძლება პირდაპირ მიმწოდებელი გახდეს არის საქართველოს გარეშე ვერ ამოაგდებენ ამ პრობლემა ეგ თუ გაიგეს აზერბაიჯანს რატო ერჩია აზერბაიჯანმა უარი უთხრა პარლამენტს ყველანაირი კონტაქტებისგან და ესეც სიგიჟეა კალასი იყო ხო შემდეგ ნახევარსაათში რო ჩაფრინდა ალიანსი გავიგე მაგრამ სომხეთთან უნდა ყველაფრის გაკეთება არც იქიდან ზღვაზეა გასავლელი არც აქეთ ზღვაზე არის გასასვლელი ენერგორესურსები იქით არის და რა ეგეც აი სიგიჟეა რა უბრალოდ რა ჩვენ ხომ მწვანე დერეფანი დავიწყეთ ეს ცნობილი ამ ბუქარესტის ხელმოწერა რომ გავაკეთეთ ანუ ენერგო აგრძელებენ მაგ ურთიერთობს ანუ ანალოგიურია იგივე რომ დავაბრუნოთ ეხლა რა უნდა თქვა ამ საქართველოს რაზერჩიან როდესაც ამ ხელა მილიარდიანი პროექტები მუშაობს იგივეა მაქსიმალურად ცდილობენ რომ ბერკეტები მოიპოვონ ხო მაგრამ აზერბაიჯანს რატო ეჩხუბებიან მათ ყველაზე მთავარ პარტნიორს ხო და მაგაზია საუბარი სიგიჟეა თან ყველაზე მთავარი ის არის რომ აზერბაიჯანს აღიარებენ როგორც მთავარ პარტნიორს თან დიქტატორს ეძახიან იმ მდგომარეობამდე მიიყვანეს ალიევი რომ ჩვენზე ხისტი განცხადება გააკეთა ნუ რაღაცა არა აუგზავნა თავის ხელისუფლების ყველა შტოს ევროპარლამენტთან ურთიერთობა ხო ნუ ეს დამოკიდებულება მათ აქვთ ეს და მეტი არიციან იდეაში ჩვენ ხო ხედავთ ევროკავშირის ბრიუსელის რაღაცა ისტორიას რომ გადავხედოთ 10 წლებს დეკადას რომ გადავყედოთ ახლა ბოლო პერიოდს ჩვენ ნახავთ რომ მათ იციან მხოლოდ ხელის გადაგრეხვით ურთიერთობა თუ კი რამეს დააშავებთ უცებ რეზოლუციას გამოგიცხობენ აგერ სულ არ ვიცით თუმცა 14 რეზოლუცია მიიღეთო ალიევი ეჩხუბებოდა მაგაზე ანუ ანალოგიურ მდგომარეობაში არიან ისინიც როგორც ჩვენ რასაც ჩვენთან დამოკიდებულებაში ავლენდეთ მათ არიციან სხვანაირად ანუ როგორ არის იცით ქმნიან გარკვეულ შეიძლება ითქვას რაღაცა ჰიბრიდულ ორგანიზმებს აი ეს რაღაცა ასოცირების ტრიო რაღაცის ტრიო და შემდეგ თუ კი თქვათ აქ რაღაცა ნარატივს გაატარებენ ამ ტრიოში უნდა იყოს ყველა ასეთი ნარატივი არ გვინდა ბატონო აგერ ამ ტრიოდან ერთი იმხელა უბედურებაშია ჩავარდნილი რა ვიცი საქართველოს არასდროს უსურებ ეგეთ მდგომარეობას და მოლდოვა გამოვიდა და მისიო რა ქვია თუ შეუერთდებითო რუმინეთსო ეს უფრო მოკლე გზა იქნებაო მისიო რა ქვია ევროკავშირში გაწევრიანების და არ გვინდა არც ერთი გზა ასეთი მეთოდებით რომ რამე კავშირში გავწევდიან ესეთი გვინდა გავწევრიან ეგ კიდევ საკითხავია რას მოგიტანს ეკონომიკურად თუნდაც ეგ დათვლილიც არის, გადათვლილიც არის. არ არის სახარბიელო. დღევანდელობიდან გამომდინარე, ჩემი აზრით თუ გაინტერესებს, დღევანდელობიდან გამომდინარე არ უნდა ვისაუბროთ, გამომდინარე ომიდან, გამომდინარე ამერიკის და ევროპის ურთიერთობიდან. არაფერი მუდმივი არ არის. შეიძლება უფრო გამომდინარე და მე მაქვს ამბიცია, მე არა, ზოგადად ჩვენი ისტორიის შემყურე, რომ თავისუფლად უთხრათ ყველას, რომ ევროპა აქ არის იდეაში და ყველანაირი ევროპული იდეა იწყებოდა საქართველოსგან.
ახლა მართლა ბრიუსელი რაღაცნაირად ჩვენ რაღაც საკითხებს არ უნდა გვიწყდეს. სამწუხაროდ წლები იყო, როდესაც მართლა თითის გაცნობაზე ზურა ქადაგიძე იყო ჩვენ განაცემის სტუმარი, პარტია ხალხის ძალის მადლობა. პარლამენტის წევრი, ყოველთვის მოგიწევთ ხოლმე დიდი სიხარულით. გოგა ხაინდრაოს ველოდებით ცირე პაუზის შემდეგ. მივესალმებით ჩვენს მუდმივ სტუმარს შეიძლება ითქვას გოგა ხაინდრაოს, მოგესალმებით გოგა. აი ევროკავშირზე და ჩვენს ევროპერსპექტივაზე ვსაუბრობ და ევროპერსპექტივას სრულად ახალი გადააზრება სჭირდება. რაც უქნეს ასე მოკლე დროში, რა ვიცი, აი ატილამ რამდენ ხანში დააჩოქა და იავარქნა ევროპა. რაღაც გარკვეული დროს დასჭირდა და აქ ეს ატილა არ ჩერდება რა, მიდის და ევროპისგან ძალიან ცუდი დარჩენები თუ დარჩება. აი მთელს ქვეყანაში არის მთელს კონტინენტზე არის პრობლემები რა. იცი რა არის ერთ რამე შევერგეთ ახლა შენ მომავალზე ლაპარაკობ. იქნება არა, არის უკვე რეალურად. გუშინ სპეციალურად უსმინე ეკონომიკური მდგომარეობა ევროკავშირის იყო ასე ვთქვათ დიდი მოხსენება. კატასტროფა აბსოლუტური. ის რის გულისთვისაც ვთქვათ მიისწრაფოდნენ იქ სხვადასხვა ქვეყნები, რამაც განაპირობა ევროკავშირის შექმნა თავის დროზე იმ პოლონეთის და ნახშირის გაერთიანება იყო, მერე ევროპული კეთილდღეობის საბაბით იქნა გაერთიანებული ეს ქვეყნები, არანაირი პოლიტიკური დატვირთვა ამას არ უნდა ქონოდა, მაგრამ საბჭოთა კავშირად გადაიქცა. ეს ფონ დერ ფაიზერი რო არის ეს სამარცხვინო ადამიანი. გამოაცხადა რომ 2050 წლისთვისო 2050 წლისთვის აქვს პროგრამა, რომ ეკონომიკურად ფერზე კარგად იქნებიან. ასე გესმის? ხო ეს ეგ უკვე ექსიბეცეც აღარ არის, აღარც ვიცი ამას რა დავარქვა რა, რაც ხდება. ეხლა იმას რო თავი დავანებოთ, რომ ფაშისტურ ორგანიზაციად გადაიქცა, იმიტომ რომ რასაც მარტაკოსი აკეთებს, რომელიც რუსული დაზვერვის ის დამსმენი იყო და ეს პირდაპირ ღიათ ამის დოკუმენტები მაგის სამშობლოში გამოქვეყნებულია და ყველა მიცის, ვთქვათ. ეს იუნკევიჩიანი, ეს ფაშისტი პირდაპირ. იუნკევიჩიანი არის ფაშისტი ჩამოყალიბებული, როგორც იყვნენ მისი ბაბუა, მამა, როდესაც მეორე მსოფლიო ომის დროს იქ მე რიგაში რო ვიყავი, არ დამოვიწყდება არასოდეს რა, ეს წელიწად ნახევარი ცხოვრობდი იქ. მახსოვს. იმაში რა ქვია, ფესტივალის დირექტორი ვიყავი იქ, ხო? მე მაგ ნანახი SS-ის ისა რა ქვია, მარში. კი, არის SSL-ების მარში. ისევე როგორც ლიტვაში. ლვოვშიც არის. გაიგე, როდესაც აი ამ დღეებში რაღაცა მაისის დღეებში ისინი გამოდიან იმ ძველი SS-ის იმეებით რა ქვია, სიმბოლიკით და ეს ვერ მოესწრო ალბათ. ამან გარბაჩოვს მოუსწრო ამ ლიუნკევიჩიანემ და გარბაჩოვის პარტიაში შეყო თავი რა, ისევე როგორც კუბილიუსი. კუბილიუსი არის თავდაცვის მინისტრი ევროკავშირის. ხო რა, იმ კომიტეტის თავმჯდომარეა თავდაცვის და უშიშროების, ხო? იქ არის აი, ნუ ეხა გვარები აღარც მინდა და ყველამ კარგად იცის. ეხა შენ წარმოიდგინეს ხაცკა იყო თუ ცხაცხა თუ ხაცკა. ხაცკა. ხო, აქ რო ჩამოდიოდა და დემოკრატიაზე რო ყვიროდა და რო აპროტესტებდა ქართულ კანონებს, ხო? ესტონეთმა გუშინ წინ მიიღო კანონი იმის შესახებ, რომ აკრძალეს მესამე ქვეყნის წარმომადგენლებმა, რომ დააფინანსონ პოლიტიკური პარტიები. საერთოდ. ხო, საერთოდ, ხო. ეს იცი როგორ ეს ცინიზმიც აღარ არის ახლა ეგ იცი როგორ აი ეგ არის ფაშიზმი სხვა კი არაფერი შემდეგი მერე შემოდის გაზის კამერები და როგორ შემოდის ეგ ფიშერს უნდა ვკითხოთ იმიტომ რომ ბაბუა მისი და მამამისი ამ იმისი რა ქვია გაზის კამერების ავტორი იყო ევროპაში ხო და ეს ეხლახან იყო 80 წლის წინ რა ხო მე მახსოვს მე 10 წლის ვიყავი 10 წლის მერე დავიბადე ომი რომ დამთავრდა და მახსოვს ახლა ბაბუა ჩემს 22 ჭრილობა ჰქონდა და ხვალ არის 9 მაისი ხვალ არის 9 მაისი როდესაც ქართული საზოგადოება პატივს მიაგებს 350,000 ქართველ კაცს რომელმაც თავი დადო მეორე მსოფლიო ომში არა თავისი სამშობლოს დასაცავად იმიტომ საქართველოში გერმანელები არ შემოსულან ნაცისტები არამედ ევროპა დაიცვა და ნაციზმი სხვა ის ქვეყნები რომელიც ნაციზმი გაანადგურა მაშინ იყვნენ საბჭოთა კავშირის წევრები დღეს აღარ არიან და დამოუკიდებელი ქვეყნები არიან და შემდეგ ხო ამიტომ როგორც მინიმუმ ნასახი რო კონდეს ადამიანობის ღირსებისა ეს აი ამ იუნკევიჩიანებზე ვიძახი რა ფერზე უნდა დადგე როდესაც ქართველებზე ლაპარაკობ პატივისცემით და ღირსები და მადლობა უნდა თქვა რომ დღეს
ბაბუაშენი და მამაშენი და შენი ოჯახის წევრები გაზის კამერაში არ არიან დამრჩვალი რა, იმიტომ რომ ქართველებმა ამის გულისთვის დავიდადეს. და ეს ვიგინდარები აქა ხო, ელჩათ რომ მოაქვს თავი ეს ფიშერი თუ ეს ხერჩინსკები და ესენი ხო? დღეს ძალიან კაი წერილი ქონდა ევროპის დღესთან დაკავშირებით იმას, რა ქვია, პაპუაშვილს, რომელმაც სწორად დაწერა, ევროპა ის არის, სადაც საქართველოა. ერთ-ერთი დამფუძნებელი აი ამ ასე ვთქვათ, ცნების, რასაც დღევანდელი ევროპა ქვია, არის საქართველო. ჩვენ ვიყავით აი პირდაპირ ზღუდე იმ უამრავი, ასე ვთქვათ, ძალისხმევის და იმ ძალმომრევობის, რომელიც მოედინებოდა ევროპისკენ და ბოლომდე ერთგული ვიყავით ყოველთვის ჩვენი. ხო და სამწუხაროდ საპირისპიროდ არაფერს არ ვღებულობდით. არც ერთ ეტაპზე აღარ ვლაპარაკობს უხალხსაბას თქვათ მოგზაურობაზე. არც ერთ ეტაპზე არასოდეს არ დაგვეხვარენ იქიდან, არასოდეს. მაშინ, როდესაც ჩვენ ყველა თითქმის ყველა წინააღმდეგობაში ღებულობდით მოხდა. გავიხსენოთ ეს ინგლისის ღალატი, ინგლისელების ღალატი, როცა ინგლისელებს საფრთხე ინგლისის ღალატი უკვე მამაჩემი ხელს არ ართმევდა მაგათ. მამაჩემი ჩინეთში დაიბადა, გაიზარდა. დიახ. და ინგლისელებს ხელს არ ართმევდა. მე სულ მიკვირდა ადრე რა, პატარა სანამ ვიყავი, ნუ ეხლა ჯერ მაშინ ინგლისელები საქართველოში სად იყვნენ, მაგრამ ნუ ასე თუ ისე მწერალთა კავშირის წევრი იყო რუსეთში, მაშინ საბჭოთა კავშირში რაღაცა, ნუ რაღაც ურთიერთობები იყო, მაგრამ ნუ დამოკიდებულებიდან მახსოვს რა, რომ ინგლისელებს ხელს არ ართმევდა. და ეხლა მივხვდი რატო. თუ გავითვალისწინებ ჩინეთის, ინდოეთის და ასე ვთქვათ აფრიკის გამოცდილებას, ხო? და შევხედავ ამ ეგრეთ წოდებულ ცივილიზებულ სამყაროს, რომელიც ტელევიზიაში ხარ, რომელიც ინგლისელებმა და ხო, დაასანქცირეს, ხო? თუნდაც აი პორნოლიბერალურ სამყაროს თუ გავითვალისწინებ და კიდე ერთი სულ მინდა გავახსენო ხოლმე რა, რეზოლუციებს რომ მიიღებენ, სანამ რეზოლუციებს მიიღებენ, გაიხსენონ რომ ბრიუსელში 1960 წლამდე იყო ადამიანების ზოოპარკი. აგერ მაგ ფოტო მაგ ზოოპარკის და ბავშვები ყავდათ იმაში, რა ქვია, გალიებში, ოჯახები, ხო. ამიტომ იქ ლაპარაკი რაღაცა ადამიანის უფლებებზე და რაღაცა ფასეულობებზე, ეგ ელაპარაკონ ერთმანეთს. აი იუნკევიჩი ანესტა რო დაждდებიან ეს ფიშერი, ხერჩინსკი და იმათმა ერთმანეთში ელაპარაკონ. თორე რას ნიშნავს ადამიანის უფლებები და რას ნიშნავს ღირსება, სახელმწიფოებრივი ხედვა, მოქალაქეები და ასე შემდეგ, ეგ არის 1918 წლის კონსტიტუციაში ნახონ საქართველოში რა და ნახავენ, ხო? 60 წლამდე სხვა ფერის ადამიანებს არჩევნებში მონაწილეობის უფლება არ ჰქონდა და ქალებსაც არ ჰქონდა სხვათა შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხო და იქ სკამები ეწერა თეთრებისთვის, შავებისთვის, ტრანსპორტი იყო თეთრებისთვის, შავებისთვის. არა, ტრანსპორტი იყო, საფიფარეში ხო დიდხანს იყო საერთოდ. კაი ფილმია სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით. მათემატიკოს ქალზე. კევინ კოსტნერი თამაშობს, ძალიან საინტერესო. მათემატიკოს ქალზე. ხო და მე მინდა, ამიტომ ეს ყველაფერი გაიხსენონ ამათმა რა, ჩვენ რო გველაპარაკებია. მადლობა ღმერთს, დღეს ჩვენ იმ სახელმწიფოთ ვიქეცით, სადაც მოქალაქეებს აქვთ შესაძლებლობა, მყარი, საფუძველი რომ ამაზე ხმამაღლა ილაპარაკონ, მე მაგალითად, ხო, რომელსაც ახლა იქ ქოქოლას მაღრიან მე იქიდან და 4 ქვეყნით დასანქცირებული ვარ, ხო? და ძალიან მიხარია, მე ამაყება რომ 4 ქვეყანამ აი ამ თავის პორნოლიბერალურ ქვეყანამ რომ უკრაინამაც დამასანქცირა და ბალტიისპირეთმაც და ამერიკის შეერთებულ შტატებმაც. ხო და ძალიან კარგია მე ამაყება ეხა და ჩემ შვილიშვილს თუ რამეს მოუყვები, ამას მოუყვები რომ ამ ქვეყნებმა აი იმ დროს დამასანქცირეს, მაშინ როდესაც ეს ქვეყანა ფეხზე დადგა. როდესაც ამ ქვეყანამ იგრძნო რას ნიშნავს ღირსება, სახელმწიფოებრივი. ხო აი მთელი საზოგადოება გრძნობს ამას. კი ბატონო, ზელენსკის გამოხტომაზე მინდა. არა, ზელენსკიზე ლაპარაკისა, ეგ არის ბოროტი მასხარა. ეგ არის ადამიანი, რომელსაც ანათემას გადასცემს უკრაინელი ხალხი დრომოვა. ძალიან მაგარი. იმიტომ რომ ის მიზან მიმართულად ანგრევს და ანადგურებს ერთს, რომელთანაც არანაირი კავშირი არ აქვს. უბრალოდ იქ დაიბადა. მთელი თავისი, თქვათ, კარიერა აწყო რუსეთში და დასცინოდა უკრაინა, საქართველოსაც სხვადასხვა. და ძირითადად უკრაინელებს დასცინოდა. ამიტომ არანაირი კავშირი მაგას უკრაინელებთან არ აქვს. მაგას აქვს დავალება, რომ ეს ქვეყანა დაანგრიოს და შეწიროს აი იმ პორნოლიბერალური მსოფლიოს ინტერესებს, რომლებსაც მოინდომეს რუსების დასუსტება აი ამ უკრაინების სიკვდილის ხარჯზე. ხო და ეგეც ხდება და ეს მე მინდა გითხრა რომ ძალიან სახიფათო ვითარებაა მსოფლიოში. განსხვავება საგარეო საქმეთა სამინისტროსი რუსეთის არის საგანგაშო. ხვალინდელ დღეზე, ხო? საერთოდ, არა მარტო ხვალინდელ დღეზე, არამედ საერთოდ, ხო? კიევიდან
მოუწოდეს რომ გაიყვანონ საელჩო. დაუკავშირეს თქვენთან დღეს. ხო. და ნუ ეხლა როგორც დავინახეთ, ხო, არანაირი ეს არც გააჩე, ეს სპეციალურად იზამს ამას, იმიტომ რომ ეს კიევში უკრაინის ცხოვრებას აღარ აპირებს, ეს ბოროტი მასხარა. რუსეთს ძალიან შეუსუსტა პოზიციები, თუმცა რუსეთშიც არის შიდა პრობლემები და პუტინს აქვს შიდა პრობლემები, იმიტომ რომ ხო, ეგ არის მითი იმისი, რა ქვია, უცხოური პრესის მითი, არანაირი პრობლემა. რუსეთს ომის დროს პრობლემები შიდა არასოდეს არ არ ომობს. არც როგორ არ ომობს, ომი მიდის ეხლა. გავარეთ ცარ დინასტიაში. არც ერთ ეტაპზე არასოდეს ისტორიაში რუსეთის არ ყოფილა, რომ რუსეთს ომის დროს ქონოდა შიდა სახელმწიფოებრივი პრობლემები. ეგეთ რამე არ არსებობს. ომის დროს ერი იკვრება როგორც არასდროს. ამის ასე ვთქვათ, მე იქიდან ვიცი რომ ეხლა უამრავი ახლობლები ამხანაგები ჩვენი მილიონი ქართველი ცხოვრობს იქ. იქ რა ხდება და როგორ ხდება ძალიან კარგად ვიცით. ამიტომ რომ არანაირი პრობლემები პუტინს არ აქვს. ეგ არის დიდი მითი, ეხლა ეს დიდი სიცრუის მანქანა, რომელიც მუშაობს და ცდილობს რომ ასე ვთქვათ, ისე დახატოს ვითარება როგორც უნდათ, ეგრე არ არის. კატასტროფაში არის ეს პორნოლიბერალური სამყარო და პირველ რიგში ის მაგათი ლიდერი ვინც არის, ეს ტრამპის მეთაურობით. კატასტროფაში არიან. ირანთან დაკავშირებით იყო უდიდესი შეცდომა. როგორ არ უნდა იცოდე წარსული, როგორ არ უნდა იცოდე მსოფლიოს ისტორია, რომ ირანთან ომი წამოიწყო რა. ირანი ერთ-ერთი მიდია არის რა, ყოფილი და კიროსის ქვეყანაა. იმის მერე სულ ომობს. არ არსებობს არც ერთი იმპერია, ვისთანაც ირანს არ ეომა. ხან იგებდნენ, ხან აგებენ, ხან ისე იყო, ხან ესე იყო, მაგრამ დღემდე მოაღწია ირანმა ტერიტორიას ვხედავთ, გავლენას ვხედავთ და 99 მილიონი ადამიანი, 13 მილიონი ადამიანი და იმ დღეს, როდესაც გამოაცხადეს, რომ თქვათ ის დაინგრა, აღარ არსებობს ირანი, მთავრობა აღარ არის, აღარც თვითმფრინავები ყავთ, აღარც გემები ყავთ, აღარ ჯარი ყავდა, საერთოდ ტრამპმა გამოაცხადა, რომ ომი მოიგო და თქვა, რომ თუ ეხლა მაგას არ დამიჯერებენ, რომ იქ ელექტროსადგურებს და ხიდებს დავანგრევო, 14 მილიონი ახალგაზრდამ დაწერა განცხადება და თქვა, რომ ჩვენ დავდგებით ხიდებზე 14 მილიონმა ქალები, ბავშვები 11 მილიონმა განაცხადა, რომ იმ სამხედრო სამსახურში მიგვიღეთო. როგორ არ უნდა იცოდე ისტორია, როგორ არ უნდა იცოდე ვინ არიან ირანელები, ხო, რა ქვეყანაა, რა ისტორია აქვს, რას წარმოადგენენ, ხო? ეხლა ყველა ქვეყანას სხვადასხვა ეტაპზე თავისი პრობლემები ჰქონდა. ეხლა ისლამური სახელმწიფო არის თუ როგორი სახელმწიფო, ეს მაგათი საქმეა, შიდა. ეგ შენ არავინ არ გეკითხება. ეხლა ამ კუნთებს რო ათამაშებ, ეს კუნთები უნდა გქონდეს და ამ კუნთების მაგვირად რეზინები რო გაქვს და არაფრის მაგნისი რო არ ხარ. გრენლანდია ხო აიღო? კანადაც მიიერთა, პანამის სრუტეც გაანთავისუფლა, მექსიკის ყურეც ამერიკულად გახადა. მადუროს წარმატება აქვს. ხო და აი მაგაშია საქმე რა, რომ უნდა იცოდე ვისთანა გაქვს საქმე, ხო? დღეს ეხლა ჩინეთში მიდიან იმის სათხოვრად, რომ ჩინეთმა ის რაღაცნაირად მოუგვაროს ეს ვითარება. ეს ბაქაბუქი, რომელიც ყოველდღე ვისმა, კატასტროფაში არის ის ქვეყანა აბსოლუტურად. იმ ვითარებიდან რასაც მე უყურე, არ შეიძლება რომ დღეში 12 განცხადებას აკეთებდე, სხვადასხვა აბსოლუტურად ერთმანეთის გამოვრიცხავს რა. და დღეს ამერიკის სათავეში დგას ადამიანი, რომელიც ვერ აკონტროლებს თავის თავს, ამას ლაპარაკი არ უნდა. ამას ის პრესაც აბსოლუტურად აი სიცრუეზე აგებული პრესაც ვეღარ მალავს იმას, რაც ხდება, ხო უყურებთ, ხო ყოველ თან არ ჩერდება. ის თავისი რაღაცა გვერდი როკენდი უნდა წაიკითხო ერთი რეებს. ევროპაში არანაკლები ეგეთი ხალხია. მე ვერ ვიტყოდი რომ რომელიმე საერთოდ ეხლა მაკრონი რო პრეზიდენტი იქნება წარმოიდგინე. ეხლა იმ დღეს უყურებდი რა, ერთი 20 წუთი ეხვეოდნენ ერთმანეთს აეროპორტში და რას კოცნიან ევროპის შეხვედრებზე ეს მთავრობის მეთაურები ერთმანეთს ეხლა თუ მაგისტრის ხდებიან მარტო სადღაც სხვაგან შეხვდნენ რა. ეხლა ეს გაუთავებელი ზასაობა რა, უბედურება, სადაც შეხვდებიან ერთმანეთს უნდა ნახო, ვერ აძრობენ ხო? შეხედე რა ხდება. ეხლა ეს დიდი ბლეფი იმის შესახებ, ეხლა ფონდერ ფაიზერი უნდა იყო, რომ გამოხვიდე და თქვა, რომ სასონხეთი უზრუნველყოფს ევროპის და აზიის. ხო, ნუ ეხლა ნუ ხო ეს იცირისთვის ეგ უკვე აღარც ვიცი ვისთვის ვისატყუებენ. გამოვიდა მეგერ ისა რა, ევროპარლამენტში შეხედე რა გამოსვლებია. მუხლებზე უნდა იდგე და ბოდიშებს იხდიდეო პირდაპირ იმას ფაიზერს მიმართა. ერთ-ერთმა პარლამენტა. მუხლებზე უნდა იდგე. როცა ფაიზერს ამ ფონდერ ლაიონს გულისხმობს. ხო, ფონდერ ფაიზერია, აბარა 40 მილიარდიან ხელშეკრულებას. ხო, 40 მილიარდიან ხელშეკრულებას მოაწერა ხელი და მაგისი აფთიაქარი ქმარი იმაში რა ქვია. ვაქცინის ერთ-ერთი ხაშურში იყო აფთიაქარი და იმის ფაიზერის ის გახდა დირექტორატის იფლობა იმაში რა ქვია ამ კორუფციაში ეს ორგანიზაცია აღარ არსებობს. ამიტომ ერთ-ერთი მთავარი რაც ჩვენმა კანონმდებლებმა უნდა გააკეთონ, ვისაც პატივს ვცემ ძალიან რა.
და თანაც განსაკუთრებით ამ კანონმდებლობის თავმჯდომარეს, ხო, მართლა ძალიან დიდ პატივს ვცემი, იმიტომ რომ ვინდა გითხრა, რომ აი უკანასკნელ დროს რასაც უყურებ განცხადებები, გამოსვლები, ხო, შალვა პაპუაშვილის, აი მე ამაყება რა. მაგრამ ეს კონსტიტუციიდან ამოიღეთ ეს უბედურება, სად რომელ ჯოჯოხეთში მივდივართ რა, იქ ის ნატო აღარ არსებობს. პროცედურა უნდა. ხო და მაგას ვიზახეს პროცედურა განსახორციელებელია და უნდა დავამთავროთ ეს ამ იმაში ილუზიაში. აღარც არავინ არ თვითონაც ესმით ძალიან კარგად, ხო? კი, ამაზე არავინ დამთავრდა ეს თემა და ნატო აღარ არსებობს, რომელ ნატოში მივდივართ, არ არსებულ ორგანიზაციაში რატომ მივდივართ გაუგებარია, მაგრამ ნუ იმედია რომ არც მივდივართ ამის დროს მიდიან თვითონ არიციან. ესეთი დაპირისპირება, ეხლა ამას ეხლა ხო წარმოიდგენია, აი სულ უყურებ რა. ერთ-ერთი შენ არაერთხელ გვილაპარაკია აქ. ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხარდამჭერი ამ ქვეყანაში. ტრამპის ვიყავი მე ერთ-ერთი შენ მე და აშ ყველანი ველოდებოდით რომ ეს კაცი იმიტომ რომ ის სიგიჟე ეხლა იმ ბაიდენმა საკუთარი ცოლის სახელი არ ახსოვდა. შეიძლება 10 წლის განმავლობაში ქვეყნის სათავეში იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამ ქვეყნად რეალურად არ არიან, სად არიან კაცმა არ იცის, ხო? იმან დაიწყო იმით რომ ვენესუელელ იმისი რა ქვია, ნობელის პრემიის ლაურეატს ნობელის პრემია ჩამოიყვანა და აიძულა რომ ეგეთი ხო, ნუ აჩუქებინა ნობელის პრემია. მე აწრებოდა ნობელის პრემიას. რო არ გაჭრა. ეხლა ომებზე გადავიდა. ეხლა კუბას ემუქრება, ხო? კი. მანამდე ვენესუელიდან ის კაცი მოიპარეს, რას ერჩოდნენ, რა უნდოდა და საერთოდ რა ხდება, ხო? აი რა ხდება, ხო? ჩვენ უბრალოდ მიგვაჩვიეს ამ აბსოლუტურ აბსურდს, ხო, პოლიტიკურ აბსურდს, რომელსაც ჩვენ უყურებთ. იმიტომ 30 წლის წინ, თქვა 40 წლის წინ ამას რო გადახედო, ეს რო შენთვის ვინმე ეთქვა, რომ ეს იქნება ორველი, მაგასთან შედარებით, ხო, აი მაგალითად როგორ დაემხო, არავინ მონარქიები როგორ დაემხო, თვალის დახამხარებაში და ვერანაირ დაისვა. ამერიკული ბაზები პირიქით. იცი როგორი რამე არ, ეხლა იცი, აი ხო, ნუ რაღაცა ელემენტარული აზრი თავში ხო უნდა ერთადერთი ქვეყანა გაერთიანებული პრინც სალმანი, რომელიც მხარში ამოუდგა ამერიკის შეერთებულ შტატებს ირანთან ომში. შემდეგი პირველი ნაბიჯი რაც გადადგა, უთხრა უკანალზე მაკოცოსო იმ სალმანმაო. ამის არა და ძალიან მოსწონდა. არა და ერთადერთი ქვეყანა. ძალიან მოსწონდა. ერთადერთი. არავინ არ დაულა, არც ნატოს არც ერთი წევრი არავინ არ დაულა. სალმანს კითხა პირდაპირ, რომ შენი აზრით საუკეთესო პრეზიდენტი ვინ არისო? განამი არა ვარო, ძალიან კარგად მახსოვს. ხო და ერთი რამე მინდა გითხრა, ამის შედეგად, ესე იგი დაკარგა ყველა შესაძლებლობა იმის ბაზების გამოყენება და მხარდაჭერა, ერთადერთი პარტნიორის მხარდაჭერა და აღარაფერს აღარ ვამბობ, რომ გადაუარა მთლიანად ევროპას, ეს გაუთავებელი, ეს ისინი ხან იმ სანქციებს იმსახურებენ, იმსახურებს. ხო, იმიტომ რომ ევროპა იმსახურებს, გოგა, ეხლა მაგას როდის გახდა? მაგი არ არის ეს. ეს როდის გახდა ჩემთვის ნათელი, იცი? აი კატასტროფა, რომელიც აი ამ ევროპას რასაც ეძახიან დღეს. აი ამ განადგურებული, გაუბერდორებული კიევიდან მატარებლით მოდიოდნენ მაკრონის, სტარმერი და ისა რა ქვია, მერცი და კოკაინს ყნოსავდნენ. კოკაინის ყნოსვას სადამდე მიყავს ადამიანი, მე ვიცი ძალიან კარგად, ახლობლები მყავს ამით გარდაცვლილი რა, კლასელები, ამხანაგები ჩემი იმ ეპოქის. მე ძალიან კარგად ვიცი რას უშვება. ესე იგი იქამდე თუ მივიდნენ ისინი რომ ერთად სამი კუპეში ყნოსავენ იმას რა ქვია, კოკაინს და არ ერიდებიან ამას. ხო და შედეგიც აი კოკაინ ნაყნოსი პოლიტიკაა დღეს იმაში და ბუნებრივია რომ აქედან გამომდინარე ყველაფერი დანარჩენი, რასაც ჩვენ ხედავთ, ხო? ეხლა რაც ეხლა მაკრონმა სასამართლოში იკადრა, ჯერ იმ ქუჩაში რო დარბოდა ეხლა, პარიზში არ დარბის, აქ ირბინა 45 კაცი დაცვით ერევანში ირბინა. მერე იმღერეს ერთად იცეკვეს და დოლი დაუკრეს და მერე გიუმრიში წავიდა, ხო? ხო. და მერე იქამდე მივიდა რომ ერდოღანმა არ შეუშვა თურქეთის ტერიტორიაზე, ხო? აბა, რატომ შეუშვა? ოფიციალურად, ხო? ხო გეუბნებ, ეს არის უყველაბი ტაკი მასხარაობა, ეს არ არის პოლიტიკა. ეს იმას მაჩვენებელია რომ სიბეცეში არიან, ხო და აი ამ სიბეცის ფონზე, აბსოლუტური სიბეცის ფონზე, რომელსაც ჩვენ ახლა უყურებთ სოფლიოში და ამას უყურებთ. მე ხო არ ვიგონებ და შენ ხო არ იგონებ, ხო? ეს ყველაფერი აი ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შევიდეს აი ამ საიტებზე იმ საინფორმაციო წყარო და ნახოს ეს ყველაფერი, ხო? ეხა ოპოზიციაზე არ ვიცი შეიძლება თუ არა რამის ლაპარაკი. სად არის ოპოზიცია? ხო, არ არის.
უბრალოდ ეს 26 მაისის თემა მაცინებს. 26 მაისს აპირებენ სასაცილო რა საპირე გვარამია მე ვამბობ რა ეხლა ჩემთვის მე მაგაც ეგ არის კოდის მეფერველეობის ფაბრიკა გაერთიანებული ერთად ეხლაც არის არა მაშინ ეს გაერთიანება ძალიან ტიპის ფაბრიკა კომუნისტების დროს უდიდესი იყო ხო და ეგენი ეხლა არა უდიდესი აღარ და ნარჩენები არის იმ კოდის მეფერველეობის ფაბრიკის ნარჩენები და ერთმანეთს ეძახიან ალიანს ხო ოღონდ მე ალიანსი მგონია ეგენი და რა ალიანს სამარცხინო მდგომარეობა შეხედე რა დღეში რისი გამკეთებლები არიან ეხლა გვარამიამ რა 26 მაისი უნდა მოაწყოს არ გადამრიოვანი ჩორგოლიაშვილმა რა ჩორგოლიაშვილი წერეთელი ერთად რო არიან ყველაზე მეტი ეგ მომწონს რა ხო გაიყარეს ეხლა და ამიტომ ნუ ეხლა ეგ სასაცილოა ეხლა თვითონაც ეხლა ეგ გამოვიდა ის შარვალ ჩახტილი და პირდაპირ თქვა ეთერში რა მდგომარეობაში არის არა დაუშვათ არა სირებით თავად სირები ვართ რო თქვა იცი ხო ვიცი რაც თქვა კაცო ყველაფერი ნათელია ეხლა რისი 26 მაისის ჩამტარებლები არიან რისი თავი აქვს საერთოდ ვის დაკარგვია რაც თავარია ის რო გამოაცხადეთ კარდაკარი კარგად ხალხობ და სკამ და სკამი გააკეთეს აი ნუ ნახდათ რა ერთ ხა თან ვიცნობ მაგათ ხო ყველას ვიცნობ შენს მე მოხარშული რისი მაკრისები არაფერს საერთოდ არაფერს ხო გასაგებია ეხლა ის ბელადე ვინც ყავდათ რა ვინც თავის დროზე ამ თავისი პირგუთული ასე ვთქვათ იმით ეგ რა ყავთ იმაში რა ქვია სანზონაში და იქიდან მიდის იქიდან ყველა ნეპაექრებიან იმას იქ წარმოიდგინე ის იქიდან პასუხობს ეხმარება და ნუ ეხლა ეგ რეალობა ვითარება იცი რა არის პრობლემა სხვა რამეშია პრობლემა რომ ჩვენ ცხოვრობთ აბსოლუტურად გადაგვარებულ სამყაროსთან აგვაქვს დღეს ურთიერთობა იძულებული ვართ რაც უფრო ნაკლებად იქნება ის ურთიერთობა არანაირი პოლიტიკური ასე ვთქვათ იმისი რა ქვია სტრატეგიული ურთიერთობის აწყობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ამ ვითარებაში უყოფი ქვეყანასთან არ ამგონია მე მგონია ერთადერთი მოთხოვნა მათი იქნება ის რომ გაუქმდეს კანონები ანტი-LGBT არა ეგ ეხლა ეგ ერთმანეთში ილაპარაკონ მათი მოთხოვნები ამან ეს კითხვის ნიშნულში აღარ დგება მე საერთოდ ვიძახი რომ დღეს იმ პორნოლიბერალურ სამყაროსთან რასაც ადრე ეს ევროატლანტიკური სივრცე ერქვა მაგათთან მაინც და მაინც სალაპარაკო და მაინც და მაინც ასე ვთქვათ იქ საფიქრალი როგორი ურთიერთობები გვექნება მე მგონი არ უნდა და ბოლო მაგაზე უნდა იდარდონ თვითონ კი ბატონო და ბოლო კითხვა კატეგორიულად არ მინდა ვინმე ჩემი მოსაზრება პატრიარქის არჩევნებზე რაიმე როგორ შეგვიძლია ეწოდათ ჩათვალოთ ან რაიმე ცდილობა თუ ჩემი აზრი გამოვხატო მაგრამ ძალიან მომწონს საქართველოს ხელისუფლების ის ერთადერთი ქცევა რომელსაც ახორციელებს საქართველოს ხელისუფლების დაუდინებელ მტრებსაც კი არა აქვთ არანაირი სათქმელი რომ ჩვენ რაღაცა ხელისუფლება ჩვენი ერევა ამ პროცესში. ეხლა რა მინდა გითხრა იცი რომ პატრიარქის არჩევა ეს არის ერის საქმე. ეს არ არის მარტო 25 თუ 30 მღვდელთავრის საქმე. ეს არის ეროვნული მნიშვნელობის, სახელმწიფოებრივი ეროვნული მნიშვნელობის. ამასთან დაკავშირებით ქართულმა საზოგადოებამ თავის აზრი გამოთქვა პატრიარქის გასვენებაში. დაკრძალვაში კი ბატონო. ქართული საზოგადოება ცალმხრივად, ცალსახად აქვს გადაწყვეტილი ეს ამბავი. ეხლა იქ ის ვინ რას ფიქრობს? ბატონი ბერბიჭაშვილი. არა, ეგ არ მაინტერესებს ასე წელი. ასე შემდეგ, არავისთვის საინტერესო არა, იმიტომ ამ შემთხვევაში მთავარი არის მრევლი. ეკლესია მრევლისთვის არის და არა მღვდელთავრებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ დიდ უმრავლესობას ძალიან დიდ პატივს ვცემ და ვთქვათ, ლოცვა კურთხევასაც ვთქვ ყოველთვის და ბუნებრივია რომ არ გულისხმობ არანაირად ვთქვათ მათთან რაიმე სახის, მაგრამ რაღაცა ნაწილი ჯგუფი ხო, აი იმეების რა, ვინც არიან ხო, იმის რა ქვია, ან ცილისწამებლების, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც სიტყვის რომ მეუფეშიო, რომელმაც არც ერთი სიტყვა მთელი ამ დროის განმავლობაში იმ ფონზე, როდესაც შეურაცხყოფას აყენებენ, ცილისწამებენ, ნუ აი არიცი რა, არც ერთი სიტყვი არ უპასუხა არავის ღიმილის სიკეთის და კეთილი ქადაგების გარდა და პატივისცემის, უწმინდესის ხსოვნის, მისი დანატოვარის, ქართული მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიაში და ქართული მრევლის. სხვა არაფერი გაუკეთეთ. უკვე ეს ფაქტი არის საკმარისი იმისთვის, რომ ყველასთვის ნათელი იყოს, ვინ არის მომავალი პატრიარქი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის. კითხვის ნიშნები ამასთან დაკავშირებით 11-ში უბრალოდ მოხდება ამის დადასტურება. ყველაფერი დანარჩენმა ჩაიარა უკვე და მე ისე ვიმეორებ იმ ქვეყანაში სადაც 2,5 მილიონი ადამიანი ესეთი სიყვარულით, ესეთი პატივისცემით, ესეთი ერთგულებით მოეფერება
თავის მამამთავარს, ხო, პატრიარქს, რომელმაც თავისი ნებით დატოვა თავისი მემკვიდრე. 9 წლის განმავლობაში უყურა და ისე წავიდა, რომ დატოვა იკითხვის ნიშნები ბერბიჭაშვილები რას ფიქრობენ? ეგ აღარავის აღარ არის. იბატონო, როგორც მადლობა, ჩვენი სტუმარი, ჩვენი მეგობარი გოგა ხაინდრავა, გახდა ჩვენ მომდევნო პარასკევს შევხვდებით ერთმანეთს.